მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 17 საათზე მე ქეთი ქაშაკაშვილი ვარ. კორონავირუსით დაინფიცირებული პაციენტების მისაღებად დამატებით 1000-დან 1500 საწოლამდე მზადდება. რა ინფორმაცია მიიღო პრემიერმა კერძო კლინიკების ხელმძღვანელებისგან? მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობამ 225,400 გადააჭარბა, როგორია ოფიციალური სტატისტიკა მსოფლიოს მასშტაბით. პრემიერ-მინისტრი კერძო კლინიკების ხელმძღვანელებს შეხვდა. გიორგი გახარია მათგან მიიღო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კლინიკები სრულ მზადყოფნაში არიან. ჯანდაცვის მინისტრი კი აცხადებს, რომ ქვეყანაში პანიკის საფუძველი არ არის, თუმცა მინისტრის თქმით, ეს არ ნიშნავს, რომ არ ვიყოთ ფრთხილად, არ ვიყოთ მობილიზებული და არ გავითვალისწინოთ რეკომენდაციები. სოფო ბერიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის კიდევ რა განცხადებები გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა. სოფო, გისმენთ. ქეთი, კარგად იცით, რომ ბოლო დღეებია მთავრობის წევრების მხრიდან კეთდება განცხადება იმის თაობაზე, რომ საქართველოში ელოდებიან ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდას. რა არის ამ განცხადებების საფუძველი? ეს კიდევ ერთხელ დღეს დააზუსტა ჯანდაცვის მინისტრმა. ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ საქართველოს 2000-მდე მოქალაქე, რომელიც ბოლო პერიოდში სარისკო ქვეყნებში იმყოფებოდა, ახლა არიან ან კარანტინში, ან თვით იზოლაციაში და შესაბამისად მომდევნო 2 კვირის განმავლობაში ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდას, როგორც ირკვევა, ქვეყანა სწორედ ამ კონტინგენტიდან ელოდება. თუმცა კარგია ის, რომ ჯანდაცვის უწყება დარწმუნებულია, რომ ისინი მომატებულ გამოწვევას ადეკვატურად უპასუხებენ და წარმატებით გაართმევენ თავს. 2000-მდე ჩვენი მოქალაქე, რომელიც ამ პერიოდის მანძილზე იმყოფებოდა სხვადასხვა სარისკო ქვეყანაში და რისკი ამ ეტაპზე მომატებულია ევროპაში საგანგაშოდ, არის დღესდღეობით საქართველოში, იმყოფებიან საკარანტინო ზონებში და ასევე საიზოლაციო ზონებში, თვითიზოლაციაში. შესაბამისად, მომდევნო 2 კვირის მანძილზე ჩვენ ამ მოქალაქეებში, რა თქმა უნდა, ველოდებით რიცხვის ზრდას. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისათვის, რომ ჩვენ ვაცხადებთ კიდევ უფრო გამკაცრებულ მზაობას და ვემზადებით, რა თქმა უნდა, შემდეგი პაციენტების მიღებისთვის, რისთვისაც გვინდა, რომ ვიყოთ სრულიად მობილიზებული და სრულიად იყოს ინფორმირებული როგორც ჩვენი მოქალაქეები, ასევე ჩვენი კერძო სექტორი. ჯანდაცვის სექტორის მზაობა კონკრეტულ ციფრებში გამოიხატება, ამაზეც მინისტრმა ისაუბრა ცოტა ხნის წინ. ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ დამატებით ამ ეტაპზე 1500-მდე საწოლი მზადდება საჭიროების შემთხვევაში კონკრეტულად კორონავირუსით ინფიცირებულთა სამკურნალოდ. ამ ეტაპზე 500-მდე საწოლი უკვე არის მზად იმისთვის, რომ საჭიროების შემთხვევაში იყოს გამოყენებული და დამატებით, როგორც მინისტრი ამბობს, მეორე ჯგუფის ჰოსპიტალებს რეზერვში აქვთ 700-მდე საწოლი, მესამე დონის ჰოსპიტალებს კი დამატებით 800-მდე საწოლი. დღესდღეობით 500-ზე მეტი საწოლი უკვე არის მობილიზებული პაციენტების მისაღებად და შემდგომი ეტაპი არის, ჩვენ გვაქვს ეს რამდენიმე ეტაპად დაყოფილი. პირველ ეტაპზე მოხდება გარკვეული რიცხვის ზრდის შემთხვევაში დაანონსება ამის ოფიციალურად მიწოდება ინფორმაციის მეორე ჯგუფის ჰოსპიტალებისთვის, სადაც ჩვენ გვაქვს რეზერვის 700 საწოლი, შემდეგ გვაქვს მესამეული დონისთვის მომზადებული ჰოსპიტალები და მათაც აქვთ რესურსი 700-დან 800 საწოლამდე გამოყენ კორონავირუსის პაციენტების მისაღებად, ხოლო დღეს ამ გაფართოებულ შეხვედრაზე ჩვენ, რა თქმა უნდა, ვამზადებთ უკვე დამატებითად საწოლებს, რომელთა რაოდენობაც იქნება 1000-დან 1500-მდე. სწორედ გაფართოებულ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა, რომელიც უწყებათა შორისი კომისიის საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ, დეტალურად და კონკრეტულად კერძო სექტორისაგან მოისმინა ინფორმაცია, რისთვის არიან მზად ჰოსპიტალები, რა შესაძლებლობები აქვთ მათ და ამის შემდეგ კერძო სექტორის წარმომადგენლებმა საკუთარი მზაობის შესახებ განცხადებები უკვე მედიისთვისაც გააკეთეს. მზად ვართ ჩვენ ხელთ არსებული რესურსებით ჩავერთოთ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში და საზოგადოებას აღმოუჩინოთ შესაბამისი დახმარება. ჩვენი საწოლფონდი არის 125 საწოლი, რომელიც მოიცავს კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში 26 საწოლს და ასევე დღის მდგომარეობით ჩვენ გვაქვს 18 სასუნთქი აპარატი. მიმდინარეობს ინტენსიური გადამზადებები და ტრეინინგები, რათა ყველა ჰოსპიტალში თუ მოხდა რომ
რომელიმეში ვთქვათ ეს პაციენტი იმართოს ძალიან სწორად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია პირველ ეტაპზე ტრიაჟი, სწორი და სწორად მართვა პირველადი პაციენტის. რაც შეეხება დამატებითი მოცულობების გამოყოფას, ჩვენ წინა კვირასაც გავაკეთეთ განცხადება ამასთან დაკავშირებით და მზად ვართ, რომ პირველ ეტაპზე თუ ამის საჭიროება დადგა, კიდევ ერთხელ ვამბობ, დაახლოებით 300-დან 400 საწყობამდე გამოვყოთ ქვეყნის მასშტაბით. LG-ს და LG-ს და კომპანიას გააჩნია 200 საწოლი. აქედან 20 არის აღჭურვილი სრულიად სასუნთქი აპარატებით, გაგვაჩნია 7 ბოქსირებული პალატა და ერთ-ერთი ინფექციური სავანტყოფო სრულიად იქნება მზად იმისათვის, რომ მიიღოს პაციენტები. მადლობა საქართველოს მთავრობას დღევანდელი შეხვედრისთვის, სადაც პრემიერ-მინისტრის მეთაურობით გამოითქვა ბზაობა იმისათვის, რომ ყველა კერძო კლინიკა იყოს აღჭურვილი სათანადო ხელმისაწვდომი საშუალებებით. არსებული რეალობის გათვალისწინებით უკვე ვიცით, რომ უახლოეს დღეებში იქნება დამატებითი შეზღუდვები. ეს პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა დილით გამართულ პრესკონფერენციაზე დაანონსა. დღის ბოლოს უწყებებმა უნდა უთხრან პრემიერ-მინისტრს, რა მიმართულებით არის შესაძლებელი დამატებითი შეზღუდვები, თუმცა ირაკლი ჩიქოვანი ხაზგასმით ამბობს, რომ ეს არ არის საგანგებო მდგომარეობა, ეს არის შეზღუდვების გამკაცრება. მადლობა სოფო ბერიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით საკოორდინაციო საბჭო ახალ რეგულაციებზე მუშაობს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ ქვეყანა ვირუსის გავრცელების ეტაპზეა და ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია მისი თქმით არის სოციალური დისტანცირების ამოქმედება. ამირან გამყრელიძის განცხადებით სოციალური ანუ ფიზიკური დისტანცირების ღონისძიებების გარდა რესტორნებისა და კაფე-ბარებისა სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებსაც უნდა შეეხოს. ქვეყანა იმ ღონისძიებებით, რომელიც გატარდა და ძალიან სერიოზული ღონისძიებები გატარდა, მოვახდინეთ ჩვენ პრევენცია, რომ ჯერჯერობით არ გვაქვს ფართო მასშტაბიანი ეპიდემია ქვეყანაში. მაგრამ როგორც ყოველთვის აღნიშნავთ, შემთხვევათა ზრდა ქვეყანაში იქნება და ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ ფართო მასშტაბიანი ზრდა შემთხვევები. დაავადებათა კონტროლის ცენტრი შევიდა წინადადებებით, რომ უფრო მეტად გამკაცრდეს სოციალური დისტანცირების ან ზოგი ეძახის ამას ფიზიკური დისტანცირების ღონისძიებები ქვეყანაში. იგივე ვთქვათ, გარდა რესტორნებისა, კაფე-ბარებისა და ასე შემდეგ, რომ შეეხოს სოციალური დისტანცირების ღონისძიებები, ასევე სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებს, რა თქმა უნდა, საკვები ობიექტების და აფთიაქების გამოკლებით. ესპანეთში კორონავირუსით საქართველოს 74 წლის მოქალაქე გარდაიცვალა. მას ვირუსის პარალელურად რამდენიმე ქრონიკული დაავადებაც ჰქონდა, რაც შეეხება გადმოსვენების საკითხს. საგარეო საქმეთა სამინისტროს მუდმივი კავშირი აქვს გარდაცვლილის ოჯახთან. დავით ზალკალიანის განცხადებით არსებობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კონკრეტული რეკომენდაციები, რომელთა დაცვაც აუცილებელია. გვაქვს ამ საზღვარგარეთ მყოფ ჩვენს მოქალაქეებში უკვე ერთი სამწუხარო შემთხვევა, ესპანეთში ერთი გარდაცვალების ფაქტი, ხანდაზმული მოქალაქის, რომელსაც ჰქონდა კორონავირუსულ ინფექციასთან ერთად მრავალი რისკ ფაქტორი, ანუ რამოდენიმე კიდევ თანმხლები ქრონიკული დაავადება. გადმოსვენებასთან დაკავშირებით პროცედურები სამწუხაროდ ამ სიტუაციაში ჩვეულებრივი პროცედურები ჩვენ ვერ წავალთ, რადგანაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას აქვს სპეციალურად გაწერილი პროტოკოლი, ამიტომ ჩვენი საკონსულო ესპანეთში იმყოფება კომუნიკაციაში ოჯახთან და ბუნებრივია ოჯახთან შეთანხმებით მოხდება ამ პროცედურების გაწერა და ჩვენ რა თქმა უნდა დავემორჩილოთ ამ სიტუაციაში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გაწერილ პროტოკოლსა და წესებს. რა ვითარება ქვეყანაში კორონავირუსთან მიმართებაში? პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგიზ ცერცვაძე. ბატონ თენგიზ, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. ბატონ თენგიზ, პირველ რიგში ბუნებრივია უნდა გკითხოთ პაციენტებზე, რომლებიც არიან ინფიცირებული კორონავირუსით, როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა? ჩვენ უკვე ვიცით, რომ ყავს ერთი ხანდაზმული პაციენტიც. დიახ, ამჟამად საქართველოში ოფიციალურად დარეგისტრირებულია 80 დადასტურებული შემთხვევა. ბოდიშვიხტი 80 დადასტურებული შემთხვევა, აქედან
32 მკურნალობდა ინფექციურ საავადმყოფოში, ერთი გაეწერა, დარჩა 31. 4 პაციენტი მკურნალობს საუნივერსიტეტო კლინიკაში, 3 საჩხერეში და 1 ბათუმში. მდგომარეობა არის ესეთი, 3 პაციენტის მდგომარეობა რჩება შედარებით მძიმე და ისინი გადიან ინტენსიურ მეთვალყურებას და მკურნალობას. აქედან 2-ია საუნივერსიტეტო კლინიკაში და 1 ჩვენს ცენტრში. გარდა ამისა, გვყავს რამოდენიმე პრობლემური პაციენტი. პრობლემურ პაციენტს უძახი იმ პაციენტს, რომელსაც ამ წუთში შეიძლება არ აქვს ძალიან მძიმე კრიტიკული მდგომარეობა, მაგრამ რიგი მიზეზების გამო, მაგალითად იმის გამო, რომ ერთ-ერთი ჩვენი პაციენტი არის 80 წელს ღრმად გადაცილებული და აქვს მძიმე ნევროლოგიური დაავადება, ეს პაციენტი ბუნებრივი არის პრობლემური, რადგან ძალიან დიდი ალბათობით აქ მოსალოდნელია მდგომარეობის სერიოზული დამძიმება და მსოფლიო გამოცდილებით ასეთი პაციენტები პროგნოზი ძალიან სერიოზულია. ჩვენ ეს პაციენტი დროულად გადმოვიყვანეთ კლინიკაში და პირდაპირ მოვათავსეთ რეანიმაციულ განყოფილებაში, მიუხედავად იმისა, რომ ის ამ ეტაპზე ჯერ არ საჭიროებს ინტენსიური თერაპიის ღონისძიებებს, მაგრამ ვიმეორებ, მისი ძალიან ხანდაზმული ასაკის და მძიმე ნევროლოგიური დაავადების გამო ის უნდა იმყოფებოდეს მაინც რეანიმაციულ განყოფილებაში და ასეც არის ამჟამად მთელი კლინიკა ზრუნავს იმაზე, რომ ეს პაციენტი გადავარჩინოთ. ბატონ თენგიზ, ერთს დავაზუსტებ, თქვენ ახსენეთ 80 დადასტურებული შემთხვევა, რომ დავაზუსტოთ 80-ია საუბარი თუ 80 არა, 40 დადასტურებული შემთხვევა. დიახ. 40 დადასტურებული შემთხვევა, 40 ცალსახად 40. ესე იგი, ერთი მსგავსი პაციენტი არის საუნივერსიტეტო კლინიკაში, რომლის ასაკი არის 80 წელი და ისიც პრობლემურია. გასაგებია, უნდა ვკითხოთ მეოთხეულ გადაცემებთან დაკავშირებითაც, ამასთან დაკავშირებით უკვე განცხადებები კეთდება, მათ შორის თქვენც ისაუბრეთ, რომ ეს არის მოსალოდნელი კვირის ბოლოს ან შემდეგ კვირაში, ნიშნავს თუ არა უკვე მეოთხეული გადაცემების დაწყება, რომ ქვეყანაში იწყება ვირუსის მასობრივი გავრცელება? დიახ, ამას ნიშნავს, ოღონდ დამოკიდებულია ქვეყნის საპასუხო ღონისძიებებზე, მნიშვნელოვანწილად ის აი ეს მასობრივი გავრცელება რა მასშტაბის იქნება. საქართველოს დროულად დააფიქსირა მომენტი, როდესაც შესაძლებელი იყო აი ამ პირველი, მეორე, მესამე რიგის გადაცემებს დამატებოდა მეოთხე რიგის გადაცემა. ჯერ ეს ჩემი შეფასებით მაინც არ მოხდარა, მაგრამ უახლოეს დღეებში მოხდება და მთავრობამ მიიღო თვისობრივად განსხვავებული საპასუხო ღონისძიებებზე გადასვლის გადაწყვეტილება. ერთი რომ გამოცხადდა პირდაპირ სამთავრობო მართვა, თქვათ, აი ამ ეპიდემიის, აი ამ კრიზისული მდგომარეობის და პირადად პრემიერმა აიღო მართვა თავის თავზე. რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადებათა კონტროლის ცენტრი აგრძელებენ და გააძლიერეს ყველა ის ქმედება, რასაც ისინი აწარმოებდნენ, მაგრამ მათი უფლებამოსილება არ ყოფნის აი ამ მეოთხეული გადაცემის სტადიაზე პრევენციული ღონისძიებების გატარებას, ვინაიდან ამ შემთხვევაში პაციენტების დაინფიცირება ხდება, რა არის მეოთხეული სტადია? როცა პაციენტების დაინფიცირება ხდება ისე, რომ მათ არ იციან კონკრეტულად ვისთან ჰქონდათ კონტაქტი. ეს შეიძლება მოხდეს მაღაზიაში, თეატრში, კინოში, გასვენებაში, სპორტულ ღონისძიებაზე და სხვა. ამიტომ ამ სტადიაზე აუცილებელია გამკაცრდეს ზომები, რაც უკვე ბოლო 2-3 დღის მანძილზე ეტაპურად ხორციელდება და დღეს მოსალოდნელია, რომ გამოცხადდება კიდევ ახალი შეზღუდვები. თქვენ იცით, რომ სწავლის პროცესი სკოლებში შეწყვეტილია, კონფერენციების, ხალხმრავალი კონფერენციების გამართვა შეწყვეტილია. იმ სამსახურების მუშაობა, სადაც ონლაინ მუშაობა შესაძლებელია, გადასულია ონლაინ მუშაობაზე. დაიხურა ბარები, კაფეები, რესტორნები
დროებით შეჩერებულია სამარშრუტო ტაქსების მოძრაობა, სპორტული ღონისძიებების შეწყდა. დღეს ამას კიდევ დაემატება ვთქვათ გარკვეული შეზღუდვები, რათა მოსახლეობა მაქსიმალურად სახლში დარჩეს. სავარაუდოდ იქნება ისეთი ღონისძიებები, რომელიც მოსახლეობას ვთქვათ დაარწმუნებს იმაში, რომ ისინი სახლში დარჩენ და განსაკუთრებული აუცილებლობის გარეშე არ გამოვიდნენ თავიანთი სახლიდან და ვთქვათ არ შეუწყონ ხელი მათ და უნებურად აი ამ ინფექციის ახალი შემთხვევების მატებას. ბატონ თენგის, ჩვენ ხშირად გვესმის, დიახ, გისმენთ. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს, რომელიც ჯერჯერობით ახერხებს ცივილიზებული ევროპის, ანუ განვითარებული ქვეყნების ეპიდემიის განვითარების ფონზე დადოს ერთ-ერთი საუკეთესო თუ საუკეთესო მაჩვენებლები არა, ვფიქრობ, რომ ამ მასობრივი გავრცელების სტადიაზეც მოახერხებს, რომ ეს მასობრივი გავრცელება იყოს მაქსიმალურად შეზღუდული. ბატონ თენგის, ჩვენ გვესმის ხშირად, რომ ვირუსის გავრცელების პიკი შეიძლება იყოს მარტის ბოლოს, ან შეიძლება იყოს აპრილის შუა რიცხვებში. თუ შეგიძლიათ გითხრათ დაახლოებით, როდის ველოდებით ამას? არავინ არ იცის ეს, იმიტომ რომ ეს არის ახალი ვირუსი და მისი ბუნება როგორია დამერწმუნეთ არავინ არ იცის, არის მხოლოდ ვარაუდები და მსჯელობენ პრეცედენტებით გრიპის ეპიდემიის მიხედვით, რომ აი გრიპის ეპიდემია პიკს აღწევს მეორე პიკს, პირველი პიკი იყო ნოემბერ-დეკემბერში, მეორე პიკს აღწევს თებერვალ-მარტში და აპრილიდან ის ხდება მილევადი, ანუ იწყება ეპიდემიის დაღმავალი ტალღა. აქვთ იმედი ექსპერტთა ნაწილს და ყველას ასე გვინდა, რომ კორონავირუსის ეპიდემია მოიქცეს ისე როგორც გრიპის ეპიდემია, თუ ეს მოხდა ხო ძალიან კარგი, თუ არა და კორონავირუსს სულ სხვა თვისებები გამოამჟღავნა და არ წავიდა დაღმავალი გზით ეპიდემია, ჩვენ ამისთვისაც მზად უნდა ვიყოთ. შესაძლოა ეს პიკი იყოს არა მარტში, არამედ ივნისში და ასე შემდეგ. ბატონ თენგის, აუცილებლად უნდა გკითხოთ მასობრივ ტესტირებებზე, როგორც ვიცით, ძალიან მალე ქვეყანაში შესაბამისი რესურსი იქნება, რომ განმარტოთ, რას ნიშნავს ეს. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანაში დაიწყება მასობრივი ტესტირება, თუ ადამიანს უნდა ჰქონდეს კონკრეტული სიმპტომი იმისთვის, რომ მას გაუკეთდეს ეს ტესტი. მე გეტყვით, რას ნიშნავს, რომ ამან გაურკვევლობა არ გამოიწვიოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხულობს ამას და რომ არასწორი მოლოდინები არ გაჩნდეს, კარგი კითხვა დამისვით ძალიან მე გიპასუხებთ. ეს არის შემდეგი. თუ დღეისთვის ტესტირება უტარდება მხოლოდ იმ ადამიანებს, პიროვნებებს, რომელთაც აქვთ რომელიმე კლინიკური ნიშანი, სიმპტომი, მწვავე რესპირაციული ინფექციის, მაგალითად ტემპერატურის მომატება, ხველა, ყელის წვილი, ცხვირის გაჭედვა და სხვა და აუცილებლად აქვთ მეორე პირობა, რომ ისინი ბოლო 14 დღის მანძილზე იმყოფებოდნენ შეხებაში მაღალი რისკის ქვეყნებთან. შეხებაში გულისხმობ, რომ ან თვითონ მოგზაურობდნენ მაღალი ქვეყნის რისკის ქვეყნებში და ასეთია ევროპის პრაქტიკულად ყველა ქვეყანა, მე არაფერს ვამბობ ჩინეთზე და სამხრეთ კორეაზე და ირანზე, ან მასპინძლობდნენ მათთან ამ ქვეყნებიდან ჩამოსულ სტუმარს. ან კონტაქტში იყვნენ იმ პირებთან, ვისაც უახლოეს დღეებში დაუდასტურდათ ინფექცია. აი მხოლოდ ამ ადამიანებს უტარდებოდათ ტესტირება სპეციალიზირებულ დაწესებულებაში, პირველ რიგში ლუგარის ცენტრში და ბოლო დღეებში კიდევ რამოდენიმე ცენტრმა დაიწყო ტესტირება, მათ შორის ჩვენმა ცენტრმა. აი ეს არის დღეს. მასობრივი ტესტირების დაწყება ნიშნავს, რომ აი ეს მეორე პირობა მოიხსნება. ანუ ყველა პიროვნებას, ვისაც ექნება კლინიკური სიმპტომები აი ამ რესპირაციული ინფექციის, მას აღარ მოსთხოვენ იმის დასაბუთებას, რომ ის იმყოფებოდა შეხებაში მაღალი რისკის ქვეყნებთან ან დადასტურებულ ავადმყოფებთან და მხოლოდ კლინიკური სიმპტომები საკმარისი იქნება იმისთვის, რომ მას ჩაუტარდეს ტესტირება. ეს ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს ტესტების და ჯანდაცვის სამინისტრო იმედს იძლევა, რომ ის ამ ტესტებს შემოიტანს. გასაგებია ბატონ თენგის, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ მედიკამენტთან დაკავშირებით, თუ არის რაიმე დამაიმედებელი ინფორმაცია ამ კუთხით.
ჯერჯერობით ახალი არაფერი არ არის, ესეც საქმეა, რომ ეხლა ყოველ დღე რაღაც ახალი ინფორმაცია ვერ იქნება. პირდაპირ ანტივირუსული ეფექტის მქონე მედიკამენტი, რომელიც სარწმუნოდ განკურნავდა კორონავირუსის ინფექციას, ასეთი ჯერ არ არის და ოფიციალურად არც ერთ მათგანს რეკომენდაცია არ აქვს, თუმცა იმ ქვეყნებში, სადაც ფართომასშტაბიანი ეპიდემიაა, ცალკეული მკვლევარები და ცალკეული სპეციალისტები მუშაობენ, ცდიან რამოდენიმე მედიკამენტს და ვარაუდობენ, რომ არის რამოდენიმე მედიკამენტი, რომელიც თუ არ არჩენს არბილებს კორონავირუსის ინფექციის მიმდინარეობას და ამცირებს ლეტალურ გამოსავალს. ასეთი მედიკამენტები არის დაახლოებით 6-7 და ერთის გარდა ჩვენ ყველა გვაქვს და ვიყენებთ. ის ერთი ჯერ სოფლიოში არავის არ აქვს, ვინაიდან ის კომპანია გილედის მიერ არის შექმნილი და სხვა დაავადებების დროს არ გამოიყენებოდა, მხოლოდ ებოლას სამკურნალოდ შექმნეს, მაგრამ ვერ იმუშავა იქ და ეხლა ამერიკის წამყვანი ინსტიტუტები სწავლობენ ამ მედიკამენტის ეფექტურობას და ამბობენ, რომ ისიც არ არის 100%-იანი განკურნების გარანტი და პირდაპირი მოქმედება მისი არ არის იმისი 100%-იანი გარანტიის მომცემი, რომ ის განკურნავს ამ ვირუსს, თუმცა ყველა სხვა მედიკამენტზე უკეთესი შედეგები აქვს. ძალიან დიდი მადლობა. გადადგა უკვე ნაბიჯები ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელობამ, რომ გამოიყენოს ჩვენი მეგობრული კონტაქტები კომპანია გილეդთან, რომელიც ამ მედიკამენტს აწარმოებს და ეს ის კომპანია, რომელიც უფასოდ მოგვაწოდა მილიარდობით დოლარის ღირებულების მედიკამენტი C-ჰეპატიტის სამკურნალოდ და ეს მედიკამენტი მივიღოთ სხვა ქვეყნებზე ადრე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თენგის დაგემშვიდობებით ქრონიკის შეკითხვას პასუხობდა ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგის ცერცვაძე. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. 7-დან 9-მდე გაიზარდა იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რომლებზეც ფასების შენარჩუნდება საგანგებო მექანიზმზე მუშაობა უკვე დაწყებულია. სავალუტო რისკისგან დაზღვევა მთავრობამ ძირითად იმპორტიორებს და მსხვილ დისტრიბუტორებს შესთავაზა და პოზიციები ბიზნესთან უკვე შეჯერებულია. დავალება ფასების ზრდის და ზღვევის მექანიზმის შემუშავების შესახებ პრემიერ-მინისტრმა კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი უწყებათა შორისი საბჭოს ხდომაზე სოფლის მეურნეობის სამინისტროს გუშინ მისცა. ბრინჯი, მაკარონი, მზესუმძირისეთი, ფქვილი, შაქარი, ხორბალი, ძისფხვნილი და ამას გუშინ სამუშაო რეჟიმში დაემატა ორი სასუსტო პროდუქტი, წიწიბურა და ლობიო. ჩვენ სავალუტო რისკებისგან დაზღვევის მექანიზმის შეთავაზეთ ძირითად იმპორტიორებს, მსხვილ დისტრიბუტორებს, შევაჯერეთ ბიზნესთან ეს პოზიციები, ზუსტად ამიტომ ჩვენ დეტალებზე გუშინ არ ვისაუბრეთ. დღეს ჩვენ შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ მათ კონკრეტულად ფიქსირებული საკურსო რეჟიმში შეგვიძლია გადაუზღვიოთ სავალუტო ფლუქტუაცია, განსხვავება კონკრეტული ფასი და კონკრეტული გაცვლითი კურსიდან ჩვენ კომპენსაციის სახით შეგვიძლია აუნაზღაუროთ ამ მსხვილ მომწოდებლებს იმისთვის, რომ მათ კონკრეტული ფასი შეინარჩუნონ ამ მნიშვნელოვან პროდუქტებზე, რომლებზეც დამოკიდებულია ჩვენი მოსახლეობის ძირითადი ნაწილის სასურსათო მომარაგება. 3 თვით იჯარის გადასახადისგან 600-მდე მცირე და საშუალო მეწარმე გათავისუფლდება. საუბარია მათზე, ვისაც სამეწარმეო საქმიანობისთვის მუნიციპალიტეტის კუთვნილი მიწის ნაკვეთი ან ფართი მერიისგან იჯარით აქვს აღებული. კახაკალაძის განცხადებით, თბილისის მერიამ მთელი წლის გადასახადისგან უკვე გაათავისუფლა ღია კაფე-ბარების მეპატრონეები, რომელთაც თბილისის მუნიციპალიტეტისგან ტერიტორია იჯარით ჰქონდათ აღებული. როგორც გითხარით, მზად ვართ ენობისთვის სიახლე და გადაწყვეტილება, რაც მინდა მივაწოდოს საზოგადოებას, არის ის, რომ ესე იგი იჯარის გადასახადიდან გავათავისუფლოთ ის 600-მდე მცირე და საშუალო მეწარმე, რომლებსაც სამეწარმეო საქმიანობისთვის მუნიციპალიტეტის კუთვნილი მიწის ნაკვეთი ან ფართი აქვთ მერიისგან იჯარით აღებული. ამ მეწარმეებს თბილისის მერია გაათავისუფლებს მარტის, აპრილის და მაისის თვის იჯარის გადასახადისაგან. ხვალიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში საგამოცდო პროცედურების შეწყდება მართვის უფლების მისაღებად თეორიული და პრაქტიკული გამოცდებით დროებით გაუქმდება. ახალი რეგულაციების თანახმად ასევე უქმდება ცეცხლსასროლი იარაღის რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები, მათ შორის გამოცდებით იმ მოქალაქეებს კი, რომლებსაც დაჯავშნილი ჰქონდათ თეორიული გამოცდის თარიღი, გამოცდაზე გასვლა შეეძლებათ სერვისების სრულად აღდგენიდან 30 კალენდარული დღის განმავლობაში, ხოლო იმ პირებს, ვისაც ჩაბარებული აქვს თეორიული გამოცდა, პრაქტიკულ გამოცდაზე გასვლა შეეძლებათ სერვისების სრულად აღდგენიდან 30 კალენდარული დღის განმავლობაში. დროებით ვერ მოხდება ახალქალაქისა და ამბროლაურის სერვის ცენტრების მიერ მომსახურების გაწევა, მომსახურების სააგენტო კვლავ აგრძელებს სატრანსპორტო საშუალების გამბაჟების, რეექსპორტის, ექსპორტის და რეგისტრაციის პროცედურების განხორციელებას, რაც შეეხება მომსახურების სააგენტოს მიერ გაცემულ ცნობებს ნასამართლეობის შესახებ ცნობის მისაღებად განაცხადი მიიღება მხოლოდ ელექტრონული წესით.
შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო ხვალიდან მომსახურების სააგენტო აჩერებს მარტს უფლების მისაღები თეორიულ და პრაქტიკულ გამოცდებს. ასევე მომსახურების სააგენტოში ვერ განახორციელებს წესასწაული იარაღის რეგისტრაციის პროცედურებს. მომსახურების სააგენტო შეგიძლიათ მიმართოთ სატრანსპორტო საშუალების რეგისტრაციისა და ცნობების აღების მიზნით. მოგიხსენებათ, პროცესი არის დინამიური და ამის გათვალისწინებით ჩვენს მიერ განხორციელებული ნებისმიერი ცვლილება წინასწარ იქნება ცნობილი მოქალაქეებისათვის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში პაატა ბურჭულაძის ოჯახის წევრების გამოკითხვა დასრულდა. საქმე ეხება ჭავჭავაძის 15 ნომერში მათი კუთვნილი სარეკლამო კომპანიიდან კომპიუტერული ტექნიკის ამოღების ფაქტს. გამოძიების ინფორმაციით ეს ერთ-ერთი ოფისია, საიდანაც კორონავირუსთან დაკავშირებით ადამიანებს ყალბი მოკლე ტექსტური შეტყობინებები გაუგზავნეს. რა ინფორმაცია მიაწოდეს ბურჭულაძის ოჯახის წევრებმა გამოძიებას, ამას ქეთი გრიგორაშვილი გვეტყვის. ქეთი, გისმენთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დატოვების შემდეგ ბურჭულაძეებმა განაცხადეს, რომ სამართალდამცველები ძირითადად, რა თქმა უნდა, დაინტერესდნენ იმ 6 SMS შეტყობინებით, რომელიც გაიგზავნა მათი ოფისიდან, მათი უკვე ყოფილი თანამშრომლის მხრიდან. როგორც ბურჭულაძეები ამბობენ, მათთვის ცნობილი ამ ფაქტის შესახებ გახდა 17 მარტს გაგზავნილი მესიჯების მეორე დღეს. მას შემდეგ, რაც სამართალდამცველები დაინტერესდნენ, მათ თავად გაარკვიეს ის თანამშრომელი, რომელმაც, როგორც თავად ამბობენ, საკუთარი სურვილით გაუგზავნა მის ახლობლებს და ოჯახის წევრებს მთავრობის სახელით SMS შეტყობინება, რომელიც შეიცავდა დეზინფორმაციას კორონავირუსთან დაკავშირებით. კითხვაზე ითანამშრომლებენ თუ არა გამოძიებასთან ბურჭულაძეები, ისინი ამბობენ, რომ მზად არიან ნებისმიერ მომენტში, იმ შემთხვევაში თუ გახდება დამატებითი კითხვებზე პასუხების გაცემა, ისევ გამოცხადდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში და ასევე ამ ეტაპზე ისინი გამორიცხავენ, რომ მათი მხრივ მათთვის, ასე ვთქვათ, ბრალი იყოს წარდგენილი ამ საქმესთან დაკავშირებით. გამოძიების კითხვები დაკავშირებული იყო ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, ჩვენს ყველა თანამშრომელზე, ასევე ჩვენ სტრუქტურაზე და რეალურად უდიდესი ნაწილი ვისაუბრეთ კონკრეტულად აი იმ 6 SMS-ზე, რომელიც მოხდა ჩვენი ყოფილი თანამშრომლის მხრიდან გაგზავნა. ჩვენ თავიდანვე დავიწყეთ მოკვლევა, მაგრამ შემდგომში მერე უკვე როდესაც ესე იგი უკვე გქონდა ეს კონკრეტული ინფორმაცია, რომ სხვა გზა არ იქნებოდა, უკვე ჩვენ თანამშრომლებსაც დაველაპარაკეთ, უკვე ვეცადეთ, რომ რაღაცნაირად ეს ინფორმაცია გამოგვეძიებინა. დანაშაულის ნიშნები არ არსებობს მათ კომპანიიდან მათ მიმართ პირადად. შესაბამისად, თუ პასუხისგებაში იქნებიან რომელიმე მიცემული, ვისი უფლებების დაცვას მეცვახორციელებს არის ალექსანდრე და შუხრი ბურჭულაძეები, ეს კიდევ ერთი უარესი ქმედება იქნება. საბოტაჟის მუხლით დაწყებულ გამოძიებასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ კომენტარი გაკეთდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, სადაც ამბობენ, რომ მათ ფაქტთან დაკავშირებით მოკვლევა დაიწყეს 16 მარტს, როდესაც გავრცელდა დეზინფორმაცია კორონავირუსთან დაკავშირებით SMS-ების სახით. მათი ინფორმაციით 2 კომპანიიდან იყო გაგზავნილი ეს მოკლე ტექსტური შეტყობინებები. ერთი ეს არის MS ჯგუფი, რომელიც არის ბურჭულაძეების კუთვნილებაში და მეორე კომპანია არის SMS ოფისი, როგორც უწყებაში აცხადებენ, მიზანი ამ მესიჯების გაგზავნის იყო საზოგადოების დეზინფორმაცია. გინდა რომ შეტყობინების გაგზავნა განხორციელდა კომპანიების SMS ოფის და MS ჯგუფის სერვისების მეშვეობით. აღნიშნულ კომპანიებში სასამართლოს განჩინების საფუძველზე ჩატარდა ჩხრეკა, რომლის შედეგადაც მიმტკიცება დამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა, მობილური ტელეფონები და ინფორმაციის შემცველი სხვადასხვა ელექტრომოწყობილობა. ამ ეტაპისათვის საქმეზე გამოკითხულია ათეულობით მოწმე და მიმდინარეობს სრულშეტყობინების გავრცელებაში მონაწილე სხვა პირთა დადგენა, მათთან შემდგომი საგამოძიებო მოქმედების ჩატარების მიზნით. კორონავირუსთან დაკავშირებით ცრუ SMS შეტყობინებების გაგზავნის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია 318 მუხლით, რაც საბოტაჟს გულისხმობს და 2-დან 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მადლობა, ეს იყო ქეთი გრიგორაშვილი. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. რამდენიმე წუთში იმედზე დაიწყება გადაცემა დღის ქრონიკა, გადაცემის წამყვანი თეა სიჭინავა.
შემოგვიერთდება. თეა, მოგესალმები. ვინ იქნებიან შენი გადაცემის სტუმრები? ეს და რა იქნება მთავარი თემა? მოგესალმები, ქეთი. ბოლო 3 კვირის განმავლობაში მხოლოდ ერთი თემა გვაქვს ქვეყანაშიც და ამ გადაცემაშიც, ეს არის კორონავირუსთან ბრძოლა. ჩვენ ვიცით, რომ გაიცა ახალი, ესე ვთქვათ, დავალებები სამინისტროების მისამართით და ველით რა ახალ განკარგულებებს, ესე ვთქვათ, შეზღუდვებს და აწესებს ხელისუფლება კორონავირუსთან საბრძოლველად. ერთ-ერთი უწყების ხელმძღვანელი, საგარეო საქმეთა მინისტრი ჩაგვერთობა დავით ზალკალიანი იქნება ჩვენ გადაცემის სტუმარი. იცით, რომ საზღვარგარეთ 20-მდე საქართველოს მოქალაქე იმყოფება სხვადასხვა ჰოსპიტალში და მიმდინარეობს მათზე დაკვირვება. გავიგებთ მათი ჯანმრთელობის შესახებ ბოლო ინფორმაციას, ასევე რა გეგმები აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ მიმართულებით. მოვისმენთ ასევე კერძო კლინიკის წარმომადგენლის განცხადებას. თქვენ იცით, რომ ცოტა ხნის წინ პრემიერს ჰქონდა შეხვედრა კერძო სექტორთან. New Vision ჰოსპიტალის კანცლერი ეკატერინე აზარაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გაგვაცნობს, რამდენად მზად არის მათი კლინიკა კორონავირუსთან საბრძოლველად და ასევე განვაგრძობთ უცხო ქვეყნებში საზღვარგარეთ მომუშავე მოღვაწე ქართველი ექიმების ჩართვას. ამჯერად ისრაელიდან ჩაგვერთვება იოსებ დანიელი. ისრაელი ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა ჯანდაცვის სფეროში და სამედიცინო სერვისების კუთხით. ასევე საინტერესო იქნება რა პრაქტიკა და გამოცდილება აქვს, ან რას ფიქრობენ სხვადასხვა მედიკამენტებთან დაკავშირებით, რომელზეც აქტიურად მიდის ბოლო დროს საუბარი ისრაელში. ასეთი იქნება ჩვენი, ესე ვთქვათ, თემა და სტუმრები. დაგვალოდეთ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში შემოგერთებით. მადლობა თეა, საინტერესო გადაცემა გველოდება. ქრონიკა 17 საათზე კი დღესამით დასრულებულია. ნახვამდის.